არის თუ არა საკმარისი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ორი ბრიგადა ჩაქვის ტერიტორიული ერთეულისთვის. მოსახლეობა მიიჩნევს, რომ არა. ადგილობრივებისაგან განსხვავებული მოსაზრება აქვს აჭარის ჯანდაცვის მინისტრს. ნუგზარ სურმანიძე თვლის, რომ ორი ბრიგადა საკმარისია და პრობლემები არ შეიქმნება. ჩაქვის პარალელურად ჩვენი ჟურნალისტი სულხან მესხიძე დაინტერესდა, რა მდგომარეობა ამ კუთხით ბათუმში და რამდენად მომზადებული შეხვდება სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი ტურისტულ სეზონს. იქ დგას ორი მანქანა და ერთი წრის მერე იქნება არ იქნება ვერ მეუბნები მე ვერ ვეთქვი ვერცი თქვენსმეტი იმიტომ თქვენ ყოფილიყავთ უბრალოდ თხოვთ კიდე ერთხელ რომ დრო მაინც ვიცოდეთ ჩვენ რომ იმ დროში რომ ან მოგაკითხოთ ან მოვითხოვოთ ჩაქვში ადგილობრივების უკმაყოფილება სასწრაფო სამედიცინო ბრიგადების სიმცირეს უკავშირდება. პრეტენზიებით დღეს ჩაქვალებმა სამედიცინო დახმარების ახალი ცენტრის გახსნაზე აჭარის ჯანდაცვის მინისტრს და სასწრაფო სამედიცინო ცენტრის დირექტორს მიმართეს. მანქანა ჩვენ გვყავს ერთი, გესმის ეხლა ბატონი თემური გვეუბნება რომ იქნებაო მეორე, მაგრამ დროს არ გვეუბნება როდის იქნება. იყო შემთხვევა ორი თვის წინ გარდაიცვალა ვერ მოუსრო სასწრაფო. იმიტომ რომ სანამ ჩამოვიდა ხალიდან და იგი ადამიანი გარდაიცვალა და ამას ყველაფერს დრო უნდა დროში ვერ ეტევიან ეს ხალხი რა ქნა. ეხლა ტურისტული სეზონი ციწება, უფრო მომრავლდება ხალხი და უფრო საჭიროა ეს იგენი, იმიტომ რომ გამოძახება გამოძახებებზია. სასწრაფო სამედიცინო ცენტრის დირექტორმა ადგილობრივებს განუმარტა რომ ერთი ავტომობილი რემონტდება და უახლოეს პერიოდში ჩაქვს ორი სამედიცინო ბრიგადა მოემსახურება. მანამდე კი გამოძახებებზე ქობულეთის ბრიგადები ივლიან. მანქანა რომელიც ამჯერად რემონტშია გაკეთდება და ის მანქანა იქნება ჩაქვში და ჩაქვში იმუშავებს ორი ბრიგადა. აჭარის ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ ჩაქვის რელიეფიდან გამომდინარე ორი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა საკმარისია. როცა იგიქმა სასწრაფო დახმარების ბრიგადები, ის გათვლილია მოსახლეობაზე, რეგიონის რელიეფსა და იმის შესაბამისად ხდება დაგეგმარება ორი ავტომობილი საკმარისია მოსახლეობისათვის. ამასთან ნუგზარ სურმანიძის განცხადებით, ტურისტულ სეზონზე არსებული რესურსიდან სამი ბრიგადა გამოიყოფა, რომელიც აქტიურ ზონებში ქობულეთში, ბათუმის ბულვარსა და კურორტ ბეშუმში განთავსდება. გეგმავთ ოქობულეში ერთი ავტომანქანა პერსონალად გამოიყოს მასიური განთავსების ადგილებში ტურისტების, ერთი ავტომანქანა გამოიყოფა ქალაქ ბათუმში ბულვარის ტერიტორიაზე, რომელიც მუდმივად იმორიგებს იქ და ერთი მანქანა ვიქო გამოყოთ ხულოს რაიონში, ბეშუმში, სადაც მასიური თავშეხება იქნება მოსახლეობის. ბათუმის სასწრაფო სამედიცინო ცენტრში დღეში საშუალოდ 230 გამოძახება. ამ ეტაპზე 13 ბრიგადა მუშაობს, აქედან 3 ხელვაჩაურის ოფისშია, ხოლო მახინჯაურში და თამარის დასახლებაში თითო ერთეული. აქ აცხადებენ, რომ ტურისტულ სეზონზე ბათუმის მერის პროგრამის ფარგლებში 3 ბრიგადა დაემატება. 16 ივნისიდან გვემატება 3 ბრიგადა მერის გადაწყვეტილების და მერის პროგრამით. მოგახსენებათ, ტურისტული სეზონია, ჩამოსულების რაოდენობა მატულობს დამსვენებლების, ამიტომაც 3 ბრიგადა დაემატებათ. როგორც სასწრაფო სამედიცინო ცენტრში განმარტავენ მუნიციპალიტეტებში, იქ სადაც 112 დღემდე საკუთარი შენობები არ გააჩნია, ისინი ეტაპობრივად დაკმაყოფილდებიან.